საქმიანობის დღევანდელი გმირი ბოლოს როცა საქმიანობას ეთერში გვსტუმრობდა პარიში გავოცილეთ. ქეთი ჩხიკვაძის ცხოვრებაში ახალი ეტაპის წინანდელ ამბებსაც და დღევანდელ ეტაპზე მოგროვილ სიახლეებსაც მანა მანჯგალაძე 2022 წლის საქმიანობის ბოლო ეთერში მოგყვება მანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დილამშვიდობისაც შემოზრდოს. არაჩვეულებრივი პერსონაჟით, გმირით ისტორიით ასრულებ 2022 წელს. ხო, მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ მართლა ჩემთვის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, როდესაც მიდიხარ ინტერვიუზე, ხვდება ადამიანი, მის პროფესიულ, თქვათ, რენომეს ეხები და პროფესიულ განვითარებას აკეთებ, განვითარებაზე აკეთებ რეპორტაჟს, მაგრამ ხვდება კარგი პიროვნება. პიროვნება ეს ძალიან ხაზგასასმელია, მთელი ჯგუფისთვის ის გახდა უცებ ფავორიტი. Მთელი გადამღები ჯგუფისთვის იმენად ღია გახსნილი საუბარი. მართლა უშუალო, აი ეგ სიტყვები არ მიყვარს. კარგი ყვარს? არა, კარგი. და პოზიტიური არ მიყვარს კიდე სიტყვა. პოზიტიური ყვარს, კარგი. მაშინ დავიწყეთ ასოციაცია ბანას თამაშში ჩუკაძეზე. მე დავსამკითხოს. ქეთი მართლა ბოლოს როცა საქმიანობის სტუდიაში იყო, ვაცილებდით პარიზში. ამ ეტაპამდე დარწმუნებული რომ შენს ისტორიაში ბევრი იქნება მოყოლი, მაგრამ ამ ეტაპის მერე დღეს რა მოხდა? ეგ არის ჩემი კითხვა და დღეს რატომ არის თბილისში და რითია თბილისში? Ну, დღეს წინა სახალხო დღეებია და თითქმის ყველა ცდილობს რომ თბილისში იყოს, ვისაც ფესვები აქედან აქ ასე ვთქვათ, ხო? ერთ-ერთი მიზეზი კიდევ რატომაც არის აქ და რატომაც ჩვენ გადავიღეთ არის ის, რომ ბევრი სიახლე აქვს მას. ეს სიახლეები ეხება პარიზულ საქმიანობასაც, იმიტომ რომ რებრენდინგს იწყებს ის უკვე, თუკი თავის დროზე გვარი ჩხიკვაძე კარგი წარმოსადგმელი, ისეთი წარმოსადგმელი იყო, უცხო იყო ძალიან და ყურსაც ჭრიდა, მიხვდა რომ მისი კლიენტების დიდი ნაწილი, რომელიც უკვე იქ ევროპაშიც არის, მაინც ეძახის, რომ ეს არის ქეთის კაბები და ალბათ მოვიდა ის დრო, როდესაც უნდა შეუცვალოს და გააკეთოს რებრენდინგი. ემზადება დიდი ახალი კოლექციისთვის, რომელსაც გადაიღებს აბასთუმანში. სხვათა შორის გავარკვიეთ ის, რომ ძალიან კარგი მცოდნე არის ამ თემების, ამ თემის საერთოდ, იმიტომ რომ მამის პროფესია იყო და შეიძლება ითქვას, რომ აი მასში და მის დაში დალექილი ეს ინფორმაციები ბავშვობის აბასთუმის ობსერვატორიის, ვარსკვლავების, პლანეტების, ზიის მთვარის და ასე შემდეგ ყოველთვის არის ხოლმე მის კოლექციებში გაბნეული. აი ახლა უნდა რომ რაღაც თავიც მოუყაროს და მიუძღნას კიდეც ამას ეს თემა. სხვათა შორის ძალიან ბევრს ფიქრობს და ალბათ მალე იქნება ეს ეტაპიც, იმიტომ რომ მომწიფდა ამისთვის სიტუაციაც, როდესაც იქ პარიზშიც პატარა მაღაზიას გააკეთებს. ჩვენ ვიცით რომ ას აქვს თბილისში მაღაზია, ქონდა ყაზახეთში მაღაზია. ყაზახეთში მაღაზია აღარ არის, მაგრამ ამ კლიენტების რაოდენობა იზრდება, ვინც იყავდა და არ მცირდება. მისი კოლექციები იყიდება ბევრგან და რაც თავარია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის, ასეც დავარქვით ამ რეპორტაჟს, იმიტომ რომ ეს არის, აი რაც უყურებ მის ნამუშევრებს, ყოველთვის გრძნობ იმას, რომ თითოეულ ნამუშევარზე არის ნაფიქრი, ეს არ არის ტრენდების და ტენდენციების რაღაცა მიყრა და ისი აწყობა, თქვათ, კოსტუმის. ეს არის მართლა ნაფიქრი ტანსაცმელი. ეს ეთყობა მას და ეს გამოარჩევს კიდევაც, იმიტომ რომ მე მქონია მაგალითად ესე შემთხვევა, როდესაც დამინახავს რამდენიმე კაბა, რამდენიმე თქვათ ქვედაბოლო, რამდენიმე თქვათ კოლექცია შეკრებილი სხვადასხვა დიზაინერების და მითქვამს, რომ ეს არის ქეთის ნამუშევარი. როდესაც ასე გამოარჩევ, ეს მის ხელწერას აუცილებლად უსვამს ხელს და რაც თავარია, ის ბევრს ფიქრობს რა შეიძლება იყოს აი ამ მისი სტილის განვითარების ახალი ეტაპი. მას აქვს თავის გამორჩეული სტილი და ცდილობს, რომ ზუსტად ეს სტილი განავითაროს. სხვათა შორის მიდგომა იმის, რომ ეს მარტივი საქმეა, ეს არ არის მარტივი საქმე, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ფანტაზია, კრეატივი წარმოსახვა უნდა გქონდეს, ფიზიკურ შრომასთანაც არის დაკავშირებული. კარგი, მე მინდა ვნახოთ ქეთიზე უკვე ამბავი. მითუმეტეს ეს საინტერესო შესავლებია გაკეთებული. მინდა მოვიკითხო ეს და მისი არჩეულებრივი ოჯახი, წარმატებები უსურვო 2023 წელს და დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრჯერ ვიამაყებთ ამ გამორჩეული საქმიანი ადამიანის და პიროვნებით. მთელი ბავშვობა ობსერვატორიაში გავატარეთ და სუ ტელესკოპში ვიყურებოდით. ცა არ არის შავი, არის სუწერტილებით, ანუ ყველაფერი ჩანს, თანავარსკვლავედები ჩანს, ყველაფერი, ანუ აბსოლუტურად გამჭირვალეა და სუ ვარსკვლავებით არის, ანუ შავი არ არის ცა.
scolăși rău tăudiodit, bune biscacotele, cacotele, scandahan, mastalobele, cuitmop, da, da, am planete, biscotul, ebit, hala, perscoi, bodit, da, baușeb, scoi, bodit, da, romeli, romeli, planeta. Vascul a fost să se gamcirule, să-i se dar ce am astăzi, trebuie să-mi colecție și cap neulat, cuteba, hamze, hamtoare. Vascul a fost planete, anxoul si se arcesrop, apostomnis observatorii din Dana Huli, vascul a fost bianica, ca gaxendeba. Ai planete, ai planete. Este ma, ai varscoavi, este cu atunci, e saris de domita, e saturni, e svitom iubitari, da, la chemis mihelo. Ucoisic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 
și Ninostan ertat gadaghebuli fotoromdes asetiți ikneba. Ise dailekha es qualaperi mis snobierebashi rom vers ki atsnobierebs rogor chtebian tansatsmalze kosmosuri obyektebi. Aber kide varskoobis tema am karvashits. Anu satghats tsashi daupshena rotkoba maits. Ar kitkhot frenaze tu otsnebobdio, mashine mitsaze daksvamt. Ise des gaprenili var da kide kha sadme tu. Tarose chazeris dros temperatura nuls koita da shenshens lukshi gamozqobili arimchne. Sakme itkhos. Inua, ეს აქეთ რომ ვაპარაკო? Იასე. Ვერიცი აღვერ ვერ გძლობ ხა ის. მე აქვთ ფები ცოტა. გამორჩეულია იმდენად რომ ტრენდებსა და ტენდენციებს შორის აუცილებლად გამოყოფ და იტყვი. ეს ქეთი ჩხიკვაძია. ყველაზე მეტად იგრძნობ იმას რომ ის მოდას კი არ მიყვება, არამედ იყენებს. კაფას უნდა ეტყობოდეს რომ ნაფიქრია, ნამუშევარია. მას ასეთი მოდა უყვარს. Sul picria, ai sul mere rogori în momentul acesta, ai colecție bro, ikmne, pa, da, și ni stili, ragați neret, și am o alib deba. Tavi stavat mere, mi dis im stilis, ca nu-i tare bez hoada schoa, mi martule bebi. Rad sam sa ca hali colecția, am tavi deba, mi o rec, utasit, scăpstu, inim pic și am de colecție. Trende bi da, tendenție bi, ai scăpst nu birat, ai scăpst ileche, pa, ce și me birat, dat cu nici emotas. Caluri de eleganturi stili, ca bebi, sara sote, sar și emitulia. Cate ძალიან დიდ oversized, ansat moși romelit ძალიან trendulio bolutzleb. Mai întâi cautuș emate ba izdet alebiro, iho supro datuirtuli, upro napikri, upro chamo calibebuli, upro ai shekm, liro ragat asta napikri am cabaze. Piroli caba exist lisam shekera, story cu avile biani. Upro didi iho rota, bebi se grețo de buri pe nuare bi, sat gresa asta ulo cabat moirko. Dar rota arceoani stina ședatka, bebi a dedis hazi, ekimo bagaie gzele bine tu designeroba, ak dedas mousmina, dat remde arunania. Bavșobi dan hatauti, ძალიან კარგად, მეც და ჩემი დაც, ჩვენ ტრუპები ვართ და ერთად ვართ, ანუ ორივე დიზაინერები ვართ. ჩემი პროფესიის არჩევაში ძალიან დიდი წვლილი აქვს დედას, რომელმაც თავიდან მე მითხრა, იმიტომ რომ ექიმობაც ძალიან მომწონდა და ეს ორ პროფესია შორის ვიყავი. Თქვა გაჩერებული რა რომელი ამერჩია, მაგრამ დედა მითხრა, რომ ეს ჩემი ოცნება იყო და ქალისთვის ეს პროფესია ბევრად უფრო სასიამოვნოა და თან გამოგდით და ორივე აკადემია, ანუ იმით წადით მიმართულებით. Im 90-იანებზე, მაშინდელ სტუდენტობაზე, სიცივეზე და უშუქობაზე მძიმედ არღვება. Საერთოდ დრამატიზება არც მას და არც მის კოლექციას არ ეტყობა. Სილაღე და სიმსუბუქე კი დამახასიათებელია. Სწავლობდა, კერავდა, ხატავდა. Მაშინ აკადემიაში ერთდროულად დიზაინერებიც იყვნენ და მოდელებიც. ეს დღემდეც ასე დარჩა, ყველაფერს ჯერ თვითონ ირგებს. Ამ დროს უნდა შეცვალოს, გადააკეთოს. Მე რო ვიცმევ, აღვიქვამ შეცდომებს და ანუ ხედავ უფრო, აი ესე ვიცმევ და ხედავ რა არის ზედმეტი. Ამ დროს ან მე ან ჩემი და ესე დავდივარ ვიცმევ, ესაც ეს ჩაწე ეს მოჭერი და უფრო ჩანს რა სხეულზე პროპორციულად ბევრად. Ამ პროფესიას არ უნდა შეხედო მარტივად, არ უნდა გეგონოს რომ ადვილია. აქ ერთდროულად გჭირდება ფიზიკური შრომაც, ხარ კონკურენციაში, სტრესშიც და რაც თავარია წარმოსახვა, ფანტაზია. Მთავრდება ერთი ჩვენება და მაშინვე იწყება მეორე ახალ კოლექციაზე ფიქრი და მაინც ამაზე კარგი მისთვის არაფერია. Როცა ნახატი ქსოულში გადადის, ან ქსოული აძლევს იმპულს, იჭრება, იკერება, შემდეგ ლუკი ეწყობა. Საბოლოოდ კი ტანზე ირგებს მოდელი და შედეგი. Ეს არის ურთულესი პროფესია, რომელიც უდიდეს შრომას მოითხოვს, თუ ეს გინდა რომ გამართო როგორც საქმიანობაც, ასევე როგორც შემოქმედებითი მხარე, მაგრამ ამ პროფესიას სიყვარული და ეს შინაგანი მოთხოვნილება თუთან არ ახლავს, წარმოუდგენელი ამის კეთება. ეს პროცესი, აი ეს ყველაფერი, თქვათ, ქსოვილი, შემდეგ ჩანახატი, შემდეგ სილუეტი, მე ეს ყველაფერი ერთმანეთში არეული, თქვათ, დაფიქრდები ბოლოს მიხვალ კონკრეტულ და დაამთავრებ კოლექციას. Ყველაზე მეტად აი მართლა აი ჩემდე მართლა სხვა სამყაროში ვხვდები რომ ვიწყებ აწყობას ლუქების და ხდება გადაღება.
Azahet mai ins piruelim arina bicepiro, udidesi resurse biscue anași ahmucita, piruelim magaziate dremde urtier tope pe clientepta, dremde megobrops Lilia Rahistar, romelți oras baier șorisa, da mistuis, holaze sa interesu adamiena trceba. Somuțco cu anași daiți o carierisat, scoba da piruelim zarmat e bebițac moida, da bebi da brcole bebi da mouki de blat cadalaha, amestrapat cazarta, tarați mtavaria, moida da magere blobați, camut stilepat. Paralelurat sulicot pilisi, magazia, samkerua, loagdam cuidreba, dar nelnela izgheba parizuli showroom-ebiți, ucet ati tormetiți elia iz, zelta ci orger hutepa paerebs ta idis colecțiebs. Bolhutii sezonia, mă cu sacu tari, ce mi showroom-i, anu, ertert sau că te susastumlu și kira op numer, s-a dat izgheba iz colecția de mac, și hotrebi, ce mi spaerebta, obluptanți, inastar mac, tot ce ați arelvin, romul s-a zemol. Rusain Kalakshi ცხოვრობს სადაც მოდა იბადება, ყოველ ნაბიჯს სწავლობდა ღებულობ ინფორმაციას, ქუჩაში, კაფეში, ვიტრინიდან იმახსოვრები ხატა ვიწერდა, მერე რომელიღაც კოლექციაში აბრევ. Ცალკე გამოცდილება აღმოჩნდა ფრანგ მეგობართან ერთად ფოტო და ვიდეო გადაღებებისას ლუქების აწყობა. Ყველაფერი ჩემ თხელში გადის, ესე ვთქვათ, ყველა აი ძალიან ცნობილი ბრენდების დიორი, ვალენტინო, ბოტეგა ვენეტა, შანელი, მათი ბოლო კოლექციებს ვიღებთ სხვადასხვა ინტერიერებში და მათთან ერთად არის ჩემი ტანსაცმელი. Და ეს იყო ის, ასეც ამბობს, საჭირო დროს აღმოჩნდა საჭირო ადგილას, პირდაპირ მონიკა ბელუჩის პირისპირ. Ამ ისტორიას ხშირად ყვება, რატომაც არა. Ამ პიჯაკს თავისი დაერქვა მონიკას პიჯაკი. Ქეთო ჩხიკვაძის ვარდებიანი სამოსი შანელსა და ლუის ვიტონთან ერთად მოირგო და ჰარპერ ბაზარის ყდაზეც ასე აღმოჩნდა. Შემოვედი, შემხვდა უცბად და მე მონიკა ვარო და მე ქეთი ვარ მეთქი ჩხიკვაძე თბილისიდან. Როცა მისი სფეროს ივენთებსა და ავტოპარტებს ესწრება, ყოველთვის ცდილობს საკუთარი ლუქით იყოს. Ასე მოხდა, როცა ელი საბი პირდაპირ კითხვით მივიდა მასთან. „რაგაცვია კი არა, ვინ გაცვიაო?“ „ვინ გაცვიაო და მე მეთქი. შენ რომ ინახავ ქართულის ამერ დემნას ქვეყნებს?“ თავიდან უცხოეთში გვარი ჩხიკვაძე ძალიან უცხო იყო, მოსწონდა. ახლა კი მიხვდა, რომ აქაც ცვლილებებია საჭირო. Შემდეგ სეზონზე არასავარაუდოდ ალბათ ნამდვილად ცვლით ბრენდის სახელს, როგორც მეზონ კეცი, ანუ ქეთის სახლი, ყველა მაინც ქეთის ეძახს, ქეთის დროს. Ზამთრის თუ ზაფხულის კოლექცია, ზამთარს მეტი შესაძლებლობები აქვსო. დიდი ლუქი, ხელთათმანი, შარვალი, კაბა, კამარი, კუდი, ლაბა და კურკი, ზაფხული კი ხშირად მხოლოდ ერთი კაბაა. Როცა მუშაობს, ძველ ნამუშევრებსაც უყურებს, რაღაც მეორდება, რაღაც იცვლება, ჩება სილუეტი, დაასთავარია, როდესაც მის ტანსაცმელს ხედავ, ხვდები, რომ ამ კაბაზე ნაფიქრია.